ქვეყანაში ბიზნესაქტივობის დადებითი მაჩვენებლის შენარჩუნების მიზნით მთავრობას ლიკვიდირებული საწარმოების რაოდენობის გამხელა არ სურს. ახლად დარეგისტრირებული ფირმების ოდენობის განუხრელი ზრდის ფონზე სტატისტიკის ეროვნულ ბიუროს გაკოტრებულ მეწარმეებზე ინფორმაცია დღემდე არ აქვს. რეალური სურათის დადრენას ხელს საწარმოთა ლიკვიდაციის გართულებული პროცედურაც უშლის. გაკოტრების წესი ბიზნესისთვის იმდენად დაუძლეველია, რომ უმრავლეს შემთხვევაში მეწარმე საწარმოს გაუქმებაზე უარს ამბობს. საქართველოში ახალი საწარმოების რისკი ყოველწლიურად 70,000-ით იზრდება. აგრესკვის ბიუროში უკვე 366,000 შეფესე და ინდივიდუალური საწარმოა დარეგისტრირებული. გაუქმებული საწარმოების რისკი კი ქართულ სტატისტიკას რატომღაც არ აინტერესებს. არა, ამა ჩვენ არ აღვნიშნავ, ჩვენ ხონდა ხოლმე, ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ ჩვენ გვყავდეს სახეზე დღეს არსებული კომპანიები. თუმცა შეიძლება ჩვენ თუ გავაკეთებთ შედარებას, შეიძლება თქვათ ამ ციფრის მიღმა. ახლა დარეგისტრირებული საწარმოების რაოდენობით ქვეყნის მთავრობა მუდმივად იწონებს თავს. ბიზნესაქტივობა რამდენად იზრდება, კარგა ჩანს პრინციპში ყველა ციფრში, მათ შორის იმ ციფრებში, უმუშევრობის პროცენტი თუ შეიძლება ასე ითქვას, ცირდება, თუმცა შეიძლება საკმარისად სწრაფად არა და იმასშიც კარგა ჩანს, რომ ბიზნესაქტივობა იზრდება, რომ შევხედოთ ვაჭრობის ციფრებს, მთლიანი და პროდუქტის ზრდის ციფრებს. ექსპერტების დიდი ჯგუფი ერთმანეთს ამტკიცებს, რომ ხელისუფლების თავმომწონეობის უკან სხვა რეალობა დგას. შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ ინტერესი ხელისუფლების მდგომარეობის იმაში, რომ მუდმივად სტატისტიკაში არსებობდეს არარსებული დასაქმება და დასაქმებულთა რაოდენობა იყოს იმაზე ბევრად მეტი ნაჩვენები, ვიდრე რეალობაშია. ბიზნეს ანალიტიკოსები განმარტავენ, რომ ლიკვიდირებული საწარმოების რაოდენობის დადგენა მათ ბიზნეს აქტივობის რეალურ სურათს არასდროს, რადგან გაკოტრების ხანგრძლივი და რთული პროცედურის გამო ჯერ კიდევ რეგისტრირებულ საწარმოთა დიდი ნაწილი გაყინულ მდგომარეობაშია. ჩვენთან არსებობს ოფიციალური მოსაკრებელი 5000 ლარის მოცულობით გაკოტრების საქმის წარმოებასთან დაკავშირებით, რაც არაგონიურულია, იმიტომ რომ კომპანია, რომელიც გაკოტრების რეჟიმში იმყოფება, მას არ აქვს თქვა შემდგომი ფუნქციონირებისთვის საჭირო სახსრები, ამიტომ მისი ლიკვიდაცია უფრო მარტივი წესებით უნდა მოხდეს. თავარია მას ვალდებულება ქონდეს გასტუმრებული. ექსპერტები ფიქრობენ, რომ ლიკვიდაციის გართულებული პროცედურითა და ხელსაყრელი სტატისტიკით ხელისუფლება დღემდე აღწევს სასურველ რეზულტატს. ერთი მხრივ ქვეყანას მოქმედიან სტატუსის დროებით გაჩერებული საწარმოების მსუკე ჩამონათვალი აქვს, ხოლო მეორე მხრივ კი ბიზნესის გაკოტრების დაბალი დინამიკა.